მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვიმყოფები ახლა ბილბაოში, ბილბაო ბარსელონა და ამაჩე დავესწრები დღეს, ნახოთ რა მოხდება, არ ვიცი რა მოხდება, არ ვიცი ჩემოვედი ახლა სტადიონზე ვარ. ახლა შევალთ თამაშზე და ნახოთ სტადიონს პირველად სამამისზე ვიქნები. აბა სან და მოკლედ მეგობრებო, ახლა უკვე ვიმყოფებით სკამზე. აუ და ახლოს ვართ ფეხბურთელებთან. ისინი არიან მეგობრებო ბარსას ფანები. აი ეს ოთხი და ძალიან დიდხმაზე ყვირი არ. შეუერთდები ბარსას. ერთი რეპორტი ორი ძალიან პოპულარული ჟურნალისტი. აქეთ ბარსას ფეხბურთელები, იქით ბილბაოს ფეხბურთელები. 70 მატჩიანი წაუგებელი სერია და რა ვიცი, არა მგონია რომ წააგოს რა. იქით რაღაცებს უკრავენ. და აა ინდურ ფილმში შესწორება შევიდა. მოკლედ ამას ვშლით ახლა. აი ამ ბილბაოა ბარსელონა. მე-16 გუნდზე ბარსელონა მეორეს გაიტანა და უკვე 2-0-იანი უპირატესობით იგებს. აი, 16 გუნდზე უკვე 2-0 ბარსელონა უკვე ანადგურებს მე-16 გუნდზე. ძალიან კარგი მცდელობა ახლა. აუცია. ახლა აიტანა ბონმატის დუბლი უკვე პირველ მე-16 წუთში. ის რა დარტყმა. მეგობრებო, პირველ ტაიმში დაამატეს 2 წუთი და ნახოთ, რა ვიცი, 2 წუთს აგებს ბილბაო. აიტანა ბონმატის დუბლი. მორჩა, მეგობრებო, პირველ ტაიმი 2 წუთს მარცხდება ბილბაო, ბარსა იგებს, მაგრამ წინ მეორე ტაიმია და არ ვიცი, რა ვიცი. უნდა იბრძოლოს რა ბილბაო. რაღაც სათამაშოებენ და აბა ბუბძავდა, წავიდა და უნდა გააჩაროს იმაზე. მიდი, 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 მიდი. აა, გადაცდა. იწყება მეორე ტაიმი. გამოდიან ფეხბურთელები. მოკლედ მეგობრებო, იწყება ახლა მეორე ტაიმი. 45 წუთი გვაქვს. იმისთვის აღარიშნავა თანაბრად, გადავიდეთ დამატებით წუთებში, მერე პენალტები დაინიშნოს, მერე მეცხრე გახდეს თამაში, შეჭედეთ და მომავალ პირას დავაცხადოთ. ამიტომაც არის. უნდა ვიცხოვოთ.
მეგობრებო 15 წუთი რჩება მატჩის დასრულებამდე ისევ ორი თმულია კი ახლა ბილბაოს აქვს სრულება Tam jego brzo samo stamy tu ramę te słupce Bilba o martwara samit nus Bilba lida me sami adgila sami Čato da მეგობრებო, დასრულდა როგორც მატჩი. 3-0 წააგო ბარსამ. ბარსამ კი არა და ბილბაომ. ესეთი იყო მეგობრებო მატჩი, თუ მოგეწონათ გამოიწერეთ და ლაიკეთ და რა ვიცი. შეხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად.